თვით მართლობის წევრებისმიერ აქტივობის გეგმების შედგენა განხორციელებაში რა როლია პასუხისმგებლობას გადაულოცავთ მინისტრს ან განათლების კომიტეტს ან ძალაუფლების მქონე პირს წვლილებებს ხალხი ახორციელებს ილია ჭავჭავაძე ეწეოდა თვითმოქმედებას რომელიც გვესაუბრება რა გაკეთდა უნივერსიტეტში ჩვენ მინდა ვისაუბრო კვლევის პრაქტიკული კვლევის ძალიან დადებით მხარეებს და როდესაც ჩვენ ქვეყანაში მინდა რომ რაღაც შევქმნათ თვითონ რა ეტა რა გაიარა რა გავაკეთეთ ამის განმავლობაში და ამის შემდეგ უკვე გადავწევ სტუდენტებს სიტყვას რომლებიც პრეზენტაციებს გააკეთებენ განხორციელებული საქმიანობების შესახებ გადავიგავ შევიტყვეთ რომ ამ კარგი ადამიანის თაოსნობით ჩვენი პროექტის მიზანი იყო სკოლებისა და უნივერსიტეტების დაკავშირება და ამ დაკავშირების გზად მოვიფიქრეთ სამოქმედო კვლევა ჩვენი მიდგომა ხელს უწყობს სკოლების გააქტიურებას და ახალგაზრდების სკოლებში ჩართულობას. სწორედ სტუდენტებმა, მოსწავლეებმა, მასწავლებლებმა და სკოლის ადმინისტრაციამ სკოლაში იფიქრეს, რა იყო მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა და ეს პრობლემა როგორ უნდა გადაეჭრათ. თანამშრომლობთ საქართველოს 6 უნივერსიტეტთან და 36 სკოლასთან. 24 სტუდენტი ახორციელებს სამოქმედო კვლევას სკოლებში. ზოგიერთი კვლევა უკვე არის დასრულებული და ზოგიერთი კვლევა იმყოფება შეფასების ფაზაში, მაგრამ შემოდგომას უკვე ესენიც დასრულდება. იმისთვის რომ ეს კვლევის პროექტები კიდევ უფრო პოპულარული გახდეს, ცხადია უნივერსიტეტი უნდა ჩაერთოს, მაგრამ უნივერსიტეტში ასწავლენ კვლევის მეთოდებს სტუდენტები, რომელსაც აინტერესებს სკოლასთან ურთიერთობა, სკოლებისთვის მნიშვნელოვანია რომ უნივერსიტეტიდან იქ აგზავნიდნენ პრაქტიკაზე სტუდენტებს და ასე პროფესორები ჩაერთოს სკოლების განვითარებაში და ასე შემთხვევაში იგივე შესაძლებელია რომ დაიძრას ეს პროცესი, თუმცა ბარიერების მოხსნაც იქნებოდა მნიშვნელოვანი სკოლებისთვის, იმისთვის რომ თავისუფლად შეძლონ სტუდენტებმა მისვლა სკოლაში ნებართვების გარეშე, რომელიც სამინისტროს გავლენა მიიღოს ყველა ადამიანმა და ყველა ორგანიზაციამ. ასევე არის შეზღუდვები ფინანსური. მართვასთან დაკავშირებით ამ სკოლაში, რომელსაც ყავს უნარიანი და ასე ვთქვათ ინტერესანი ხელმძღვანელი, მას ჭირდება 1000 ნებართვის და ბარიერის გადალახვა იმისთვის, რომ ელემენტარული რაღაც გააკეთოს ან რაღაც პატარა, ან მაგალითად იმისთვის, რომ მე მოქალაქე ვაჩუქო სკოლას, რაღაცა ეს თავი უნდა იტიოს სკოლის დირექტორმა იმითი, როგორ უნდა გააფორმოს ეს ყველაფერი, ისე რომ აღარავინ არ დაასაჯოს და მე მგონია, რომ ეს დამოკიდებული პოლიტიკა უნდა შეეცვალოს შესაბამისად ბარიერების მომავალში. სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტმა მოგცა შესაძლებლობა მონაწილეობა მიგვეღო ჩვენს უნივერსიტეტის შესანიშნავ პროექტში და ამ პროექტის ძირითადი მიზანი გახლდათ, რომ გაღრმავებულიყო თანამშრომლობა სკოლასა და უნივერსიტეტ შორის. უნივერსიტეტის 4 წარმატებულ სტუდენტს მიეცა შესაძლებლობა განხორციელებინა სამოქმედო კვლევა რეგიონის სკოლებში, მათ მოახდინეს სკოლებში არსებული პრობლემების იდენტიფიცირება და შემდეგ დასახეს გზები, როგორ გადაეჭრათ ეს პრობლემები. ჩვენ სამი სკოლაში განხორციელებ პროექტი, თითოეულ სკოლას 1500-მდე გრანტი გადაეცა, რომლის ფარგლებშიც ერთ-ერთი სკოლა არემონტებს დარბაზს, ამ საერთო დარბაზს, ერთ-ერთი სკოლა ჩაუტანებს აპარატურა, ხოლო მესამე სკოლას, რომელიც საჭიროებდა სპორტული ინვენტარის შევსებას, გადავეცით გარკვეული სახეობის, დაუფინანსეთ გარკვეული სახეობის სპორტული, რომელიც არის ბამბიკტონი, მაგიდის ჩოგბურთი და ასე შემდეგ. მართალია, კვლევაში გარკვეული პრობლემები შეხვდა, თუმცა ეს პრობლემები გადალახული იქნა, ანუ მოგვიწია რამოდენიმეჯერ პრობლემის შეცვლა, უკვე დაგეგმილი აქტივობების ან შესყიდვების გაუქმება და ახალი შესყიდვების დაგეგმვა, თუმცა საბოლოოდ შეიძლება ითქვას, რომ პროექტმა გაამართლა. პირველი მადლობა ისინი შოთა ვესხიას, ზუგდიდის სახელმწიფო უნივერსიტეტს. მადლობა ასევე. Университет, все, я